ახლა მოდი გადავიდეთ ტანგენსზე და ტანგენს ფუნქციის შექცეული ფუნქციის წარმოებულზე. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში უშუალოდ ტანგენსზე მინდა ვისაუბრო ჯერ, სანამ ამაზე გადავიდოდე, ანუ ტანგენს x-ის წარმოებული x-ის მიმართ ჩვენ გავიარეთ და ვიცით რომ ეს გახლავთ secants კვადრატ x-ისა. სხვადასხვა რომ თქვა ეს არის 1-ის შეფარდება cosinus კვადრატ x-თან. და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით მოდი ვიმსჯელოთ რისიტოლი იქნება ტანგენს x-ის შექცეული ფუნქციის წარმოებული, ანუ ტანგენს მინუს 1 ხარისხად x ფუნქციის წარმოებული x-ის მიმართ. აი ეს არის სწორედ ის, რასაც ვეძებთ. კარგი, პირველ რიგში ჩვენ უკვე ვიცით ძალიან მარტივი ესეთი სქემა, რომელიც გავიარეთ წინა რამოდენიმე ვიდეოში. უბრალოდ იგივე ამოცანა გავაკეთეთ სინუსებზე, კოსინუსებზე და საქმე იმაშია, რომ პრინციპი არასოდეს არ იცვლება. რა თქმა უნდა, მოცემული მაქვს ამ შემთხვევაში, მოცემული მაქვს y-ი უდრის ტანგენს მინუს 1 ხარისხად x. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია დავასკვნა ამ მოცემულობიდან გამომდინარე, მოდი ამას ისევ და ისევ დავაწერ, რომ საუბარი მაქვს შექცეულ ფუნქციაზე, შექცეული ფუნქცია. რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ტანგენს y-ისა იქნება x-ის ტოლი. მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც საუბარია ტანგენსის შექცეულ ფუნქციაზე, ამიტომ შემიძლია გადავანაცვლოთ ცვლადები, რადგან შექცევაზე მაქვს საუბარი, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის ჭეშმარიტი. მოდი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უფრო და უფრო დაგაზმოთ. კარგით. ახლა შემიძლია ამ ყველაფერს უკვე მოვარგო ჩვენი გაწარმოების ბოლოს ნასწავლის წესი, რომელიც საკმაოდ გამოსადეგი არის, ეგრეთ წოდებული დაფარული წესი და უბრალოდ მოვდოთ, ასე ვთქვათ, წარმოებულები ტოლების ორივე მხარეს. მექნება ddx-ი, ოღონ ტანგენს y-ისა და მექნება ცხადია ddx x-ისა. რა ძალიან მარტივი მისახვედრია, რომ გახლავთ 1 ტოლების მარჯვენა მხარეს, რაც მოქვს მოცემული, ეს ყოველთვის მარტივდება და ხდება 1 ტოლი. მსგავს ამოცანებში, მაგრამ რაც შეეხება ტანგენს y-ს, ეს გახლავთ უკვე კომპოზიცია ორი ფუნქციის, ტანგენს x-ისა და y ფუნქციის კომპოზიცია. პირველ რიგში გავაწარმოოთ გარეგანი ფუნქცია, ანუ ტანგენს y-ი გავაწარმოოთ მისივე ცვლადის მიმართ, ანუ y-ის მიმართ. შესაბამისად, ეს როგორც ვთქვით, უკვე დამისვამს 1-ის შეფარდებას cosinus კვადრატ x-თან, მაგრამ ამ შემთხვევაში ცვლადი y-ია და უბრალოდ x-ის ნაცვლად ჩავსვათ y. მექნება ბუნებრივია ესეთი რამ: 1-ის შეფარდება cosinus კვადრატ ოღონდ y-თან. მოდი ამ ცვლადს რაიმე სხვა ფერით დავწერ. რასაც შემდგომში ვამრავლებ მასში მოთავსებული ფუნქციის წარმოებულზე x-ის მიმართ. ანუ მექნება რაიმე მკვეთრი ფერით დავწერ: dy/dx. dy/dx-ი გახლავთ სწორედ ის, რასაც ვეძებთ, ამიტომ dy/dx-ის მიმართ ამოხსნათ ჩვენი განტოლება. საბოლოო ჯამში dy/dx ეს იქნება 1-ის შეფარდება 1-ის შეფარდებასთან კიდევ დამატებით cosinus კვადრატ y-თან. ანუ ნიშნულში თავისუფლი მიზის წილადი 1-ს ვაფარდებ კიდევ ცალკე წილადთან, რომელიც არის 1-ის შეფარდება cosinus კვადრატ y-თან და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, cosinus კვადრატ y მოექცევა მრიცხვალში და დამრჩება მხოლოდ და მხოლოდ cosinus კვადრატ y-ისა. მაგრამ ტრადიციულად, როგორც ვამბობთ, ანუ ეს ყველაფერი არის გამოსახული y-ის მიმართ, რაც არაესთეტიკური არის, და უნდა გამოსახოთ x-ის მიმართ, რადგან საუბარი მაქვს x-ის მიმართ გაწარმოებაზე, როგორც ეს ჩვენ თავში დავწერეთ. აქედან გამომდინარე, ისევ და ისევ გავიხსენოთ, აი ეს ნაწილი. x-ი უდრის ტანგენს y-ისას. მაგრამ როგორ მივიყვანოთ cosinus y ისეთ სახემდე, რომ შევძლო მისი x-ით გამოსახვა? პირველ რიგში მოდი გადმოვიწეროთ cosinus კვადრატ y-ისა და მე მინდა რომ ეს ყველაფერი გავყო 1-ზე. იმიტომ რომ ამით არაფერი არის უფრო რეალურად, ხო? cosinus კვადრატ y-ის შეფარდებული 1-თან ეს იგივეა რაც cosinus კვადრატ y-ისა. მაგრამ რა თქმა უნდა, აქ საუბარი მოქვს არა ჩვეულებრივ 1-ზე, არამედ ტრიგონომეტრიულ ერთიანზე, რომელიც გულისხმობს sinus კვადრატ y-ს პლუს cosinus კვადრატ y-ს. ანუ პირდაპირ დავწერ, რომ საუბარი მაქვს ეგრეთ წოდებულ განსაკუთრებულ ერთიანზე, რომელიც იქნება sinus კვადრატ y-ს პლუს cosinus კვადრატ y-ისა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის 1 და ცხადია, ეს ყველაფერი იქნება cosinus კვადრატ y-ის ტოლი ისევ და ისევ. მაგრამ ახლა შემიძლია ტოლობის ორივე მხარე, ანუ უფრო სწორად მრიცხველი თამნიშნული ტოლობა საერთოდ არ მოგვს აქ უკაცრავად, გონება გამიფანტა, მაგრამ მრიცხველიც და მნიშვნელიც უნდა გავამრავლოთ 1-ის cosinus კვადრატ y-თან შეფარდებასთან. სადა რთულ აჭერს, მაგრამ რა თქმა უნდა, 1-ის შეფარდება cosinus კვადრატ y-ისა უნდა დავწერო ისევ როგორც მრიცხველში, ასევე მნიშვნელში. ამიტომაც, ანუ შედეგი არის იგივე. შემიძლია რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შევკვეცო.
შემიძლია ეს ყველაფერიც გავამარტივო ერთამდე და მრჩება მხოლოდ და მხოლოდ კოსინუს კვადრატ y-ისა. თუმცა ეს ყველაფერი მაძლევს ჩემთვის სასურველ სახემდე გარდაქმნის საშუალებას. აქედან გამომდინარე, მე ტოლფასობა არ დავარღვი, ანუ აზრი ისევ და ისევ კოსინუს კვადრატ y არის, ეს ყველაფერი რომ გავამარტივო და მოვშალო, მივალ ისევ და ისევ კოსინუს კვადრატ y-ამდე. ანუ ტოლფასობა მე და ეკვივალენტურობა არ დამირღვევია. ერთადერთი რასაც გავაკეთებ, ეს არის ის, რომ შევკვეცავ მრიცხვში კოსინუს კვადრატ y-ებს და მრიცხვში ჯერჯერობით რჩება 1. ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, ხულახდება ნიშნულში. ნიშნულში მაქვს სინუს კვადრატ y პლუს კოსინუს კვადრატ y-ის შეფარდება კოსინუს კვადრატ y-თან. ამიტომ კოსინუს კვადრატ y-ზე უნდა გავყო შესაკრების თითოეული ნაწილი, უბრალოდ პირველი შესაკრებიც და მეორე შესაკრებიც. ბუნებრივია, რომ სინუს კვადრატ y-ი რო გაიყოფა კოსინუს კვადრატ y-ზე, დამრჩება ტანგენს კვადრატ y-ისა. ანუ აქ დამრჩა საბოლოო ჯამში ტანგენს კვადრატ y-ისა, რომელსაც მე ვუმატებ კოსინუს კვადრატ y-ის შეფარდებას კოსინუს კვადრატ y-თან, რაც არის 1. შესაბამისად, როგორც ხედავთ, ნუ უკვე გამოსახულება იძენს ჩვენთვის სასურველ სახეს ნელ-ნელა და ეს ყველაფერი უდრის 1-ის შეფარდებას. მოდი 1 წინ დავწეროთ. 1 პლუს ტანგენს კვადრატ y-თან. ანუ ტანგენს კვადრატ y-ი შემიძლია სხვა სიტყვებით დავწერო როგორც ტანგენს y-ის კვადრატი, უფრო კარგად რომ დავინახოთ. და მე ვიცი რომ ტანგენს y-ი ეს იგივეა რაც x-ი. აქედან გამომდინარე, შემიძლია ეს პირდაპირ ჩავანაცვლო ტანგენს y-ისა, შემიძლია პირდაპირ ჩავანაცვლო x-ით. და მივიღებ საბოლოო ჯამში 1-ის შეფარდებას 1 პლუს x კვადრატთან. და ეს არის სწორედ ის, რასაც ვეძებთ. ანუ რეალურად მე კოსინუს კვადრატ y-ი გარდავქმენი, რა თქმა უნდა, ტოლფასი გარდავქმნით, ანუ აზრი არ შემესულია, უბრალოდ მას მივაცი სხვა სახე. ჩემთვის დამაკმაყოფილებელი სახე, ანუ x-ით გამოსახე ის. შესაბამისად, dy dx-ი, ეს არის კოსინუს კვადრატ y-ისა, რა თქმა უნდა, მაგრამ x-ებით როცა გამოსახეთ, მივიღეთ 1-ის შეფარდება 1 პლუს x კვადრატთან, რაც არის ძალიან საინტერესო. ეს არის პასუხი სწორედ ჩვენ შეკითხვაზე. როცა მეკითხებიან, ის იტოლია, როცა მეკითხებიან, ის იტოლია არის ტანგენს x-ის შექცეული ფუნქციის წარმოებული, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიტყვით, რომ ეს გახლავთ 1-ის შეფარდება 1 პლუს x კვადრატთან.